გამარჯობათ, მოგესალმებით უკრაინიდან, ქალაქ ზაპოროჟიედან. ერთი კვირაა, რაც ხორციელდება უკვე რუსული აგრესია უკრაინის მთელ ტერიტორიაზე. ვართ ძალიან ცუდ სიტუაციაში. დღეში რამოდენიმეჯერ ირთვება კანგაში სიგნალის ხმა, სადაც მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად ყოველ დღიურად ღამის საათებში გვიწევს, ესე რომ ვთქვათ, корпусის პადვალში ჩასვლა. არის გაუსაძლისი სიტუაცია, ვინაიდან არის სიცივე. ეხლა გაფუჭდა ძალიან კიდე ამინდები, ეს ორი დღეა. გუშინ ღამით იყო თოვლი, ეხლა არის წვიმა და ტემპერატურა არის ძალიან დაბალი. მე მყავს ოჯახი, ცირეწლოვანი შვილი მე, რომლებიც ვართ საქართველოს მოქალაქეები. მეუღლე მყავს უკრაინის მოქალაქე, 4 წელია უკვე ცხოვრობთ უკრაინის ტერიტორიაზე. მოხდით ესეთ სიტუაციაში, ვერ მოახერხეთ გამოსვლა უკრაინის ტერიტორიიდან. საკვებს რაც შეეხება, რო დაიწყო ეს რუსული აგრესია, შეძლებს დაგვარად მოვიმარაგეთ ყველამ რამოდენიმე დღის საკვები. მაღაზიები იყო სრულიად გადავსებული ხალხით, ძალიან დიდი რიგები იყო. ეხლაც მუშაობს სახთან ერთ-ერთი დიდი მაღაზია, მაგრამ ფაქტობრივად უკვე აღარაფერი აღარ დარჩა შიგნით. დილით მოვახერხე და გავედი მაღაზიაში და ელემენტარული ბავშვის საკვები, რაღაცები, რაც საჭირო იყო პატარა ბავშვისთვის, მოვახერხე და ვიყიდე. ვართ გაუსაძლის მდგომარეობაში, რადგან ჯერჯერობით სახლში ეხლა გვიწევს რამოდენიმეჯერ ამოსვლა სარდაფიდან, რომ ელემენტარულად რომ მოუწესრიგდეთ, მაგრამ არავინ არ იცის დღეს ღამით როგორი სიტუაცია იქნება და ხვალ დილით. შეიძლება ჩავიდეთ და უკვე ძალიან ცუდი სიტუაცია იყოს და ვეღარ მოახერხოთ ზემოთ ამოსვლა. ჩვენს ქალაქში რუსის ჯარი არ არის ჯერჯერობით შემოსული, მაგრამ არის ზაპოროჟიესთან ახლოს პატარა რაიონი ენერგოდარი, სადაც არის ატომური ენერგოსადგური და ეხლა უახლოვდებიან ამ პატარა რაიონს, სადაც უნდათ რომ დაიკავონ ეს ელექტროსადგური. არ ვიცი, ვითხოვთ ელემენტარულ ყურადღებას, შეიძლება იყოს ეს საქართველოს ხელისუფლება, საერთაშორისო დახმარების ცენტრი, როგორიც არის წითელი ჯვარი, ან რამე რომ გაკეთდეს კოლიდორი და გამოგვიყვანონ აქედან მინიმუმ, რომ ბავშვი და მეუღლე გაუშვა უკრაინის ტერიტორიიდან უსაფრთხო ადგილზე. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ თვითონ ვერ ვახერხებთ საზღვრებამდე მისვლას, რადგან თელიგზის მონაკვეთზე არის შეტაკებები, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოდის, რომ დაღუპულები არიან, რომლებიც გადაადგილდებოდნენ შვიდობიანი მოსახლეობა საზღვრის მიმართულებით და უნდოდათ ქვეყნის დატოვება. ვითხოვთ დახმარებას, ვითხოვთ დახმარებას. არ ვიცი რამდენი ხანი გაუძლებთ. ტემპერატურის ცვლილებასთან დაკავშირებით ძალიან დაბალი არის ტემპერატურა სარდაფში, ძალიან ცივა არიან მეძუძური ბავშვებით. აი, გაუსაძლისი მდგომარეობა არის, ვერ აღწერ ამას ენით. მადლობა ღმერთს, რომ ჯერჯერობით ჩვენს ქალაქში ისეთი არაფერი არ არის. ერთადერთი იყო შემთხვევა, რომ დაბობეს აეროპორტის ტერიტორია და მისი შემოგარენი. ვითხოვთ ყურადღებას. დიდი მადლობა ყველას.